ძალიან საინტერესო ამბავი უნდა კაკაცნოთ კიდე, რაღაც იმედი სტილაში თქვენთვის შემეცნებითი ამბების მოყოლა გვიყვარს, ახლა გესაუბრებით არც მეტი არც ნაკლები ანგელოზებზე. დიახ, ღვთიურ ქმნილებებზე, რომლებიც ძირითადად ადამიანის გარეგნობის მქონე ფრთოსან არსებებად წარმოგვიდგენია და თვითონ სიტყვა ანგელოზი ბერძნული წარმოშობისაა, ანგელოს, რაც მაუწყებელს ნიშნავს. ებრაულად კი მოიხსენება როგორც მალახ. საეკლესიო სწავლების მიხედვით ისინი გვიფარავენ განსაცდელისგან და სწორად ცხოვრებაში გვეხმარებიან. ისინი სხვადასხვა ფორმით ასევე გვხვდება ისლამშიც, იუდაიზმსა და ზოროასტრიზმშიც. თუმცა ეს ყველაფერი არ არის და სინამდვილეში ძალიან ცოტას თუ მიგვიქცევია ყურადღება, რომ ანგელოზები, რომლებსაც ჩვენ წარმოვიდგენთ, მხოლოდ ერთ-ერთია ზეციური იერარქის იმ 9 დასიდან, რომელიც ბიბლიაშია მოხსენიებული. დღეს სწორედ ასეთ დეტალებზე მიგაქცევინებ ყურადღებას, რომლებსაც თავისუფლად ნახავთ თუნდაც ჩვენი ისტორია ტაძრების კედლებზეც. ქრისტიანული სწავლების მიხედვით არსებობს ანგელოზთა 9 დასი, რომელიც სამ საფეხურად განიყოფება. უმაღლესი იერარქიის წარმომადგენლები ყველაზე ახლოს დგანან სამყაროს შემოქმედთან და დაუღალავად ღმერთს ადიდებენ. ესენია სერაფიმები, ქერუბიმები და საყდარნი, ანუ ოფანიმები. მეორე საფეხურს იკავებენ ღვთის ნების აღსრულებელი, უფრო სწორად აღსრულებაზე ზრუნავენ და მეორე საფეხურს იკავებენ უფლებანი, ძალნი და ხელწიფებანი. აი ესეთი ანგელოზთა დასებიც არის. ხოლო ღვთის ნების მაუწყებელთა მესამე საფეხურს და დგანან უკვე მთავრობანი, მთავარანგელოზები და ანგელოზები. ისინი ყველაზე ახლოს არიან ადამიანებთან და ზრუნავენ მათზე, ჩვენზე. ღვთისმაუწყებელთა უმაღლესი დასების შესახებ შედარებით დეტალური აღწერა ჩნდება ბიბლიის ძველ აღთქმაში. მაგალითად, სერაფიმების შესახებ წინასწარმეტყველი ესაიას ხილვიდან ვიგებთ, რომ ისინი ყველაზე ახლოს დგანან უფალთან და მათი ნაკვთების გარჩევა თითქმის შეუძლებელია. თავენთი 6 ფრთიდან 2-ით სერაფიმების საკუთარ სახესა და ტანს იფარავენ, 2-ით დაფრინავენ, ხოლო კიდევ 2-ით ღვთის ხელებს ფარავენ. ისინი განუწყვეტლივ აქებენ უფალს და გალობენ წმინდა არს. ღვთის ხელების დაფარვა კი ერთგვარი ნიშანია მისი საქმეების შეუცნობლობის და დასაბამის არქონის. თვითონ სიტყვა სერაფიმი კი მომდინარეობს სიტყვიდან სერაფ, რაც ებრაულად ცეცხლს ნიშნავს. დიახ, სერაფიმებს ცეცხლოვანი ფრთები აქვთ. სერაფიმს მართლმადიდებლური იკონოგრაფია აი ასეთი სახით გამოსახავს და მიუხედავად იმისა, რომ ბიბლიაში ის დაახლოებით 4-ჯერ ან ახსენები, მის ფრესკებს ბევრ დიდ თუ პატარა ტაძარში შეხვდებით. სერაფიმების გამოსახულებას დასავლურ ეკლესიების არქიტექტურაშიც ნახავთ ძალიან ხშირად. აი რაც შეეხება ქერუბიმებს, ისინი სერაფიმების შემდეგ დგანან უფალთან და მათი სახელი სიბზნის გარდამოსვლას ნიშნავს სხვადასხვაგვარად. სერაფიმების ზუსტი აღწერა ბიბლიის ძველ აღთქმაში დაგვიტოვა წინასწარმეტყველმა ეზეკიელმა, რომელმაც ქრისტეს შემომდგომ 6 საუკუნეში მდინარე ქებარის პირას იხილა საუფლო ხილვა. ეს ქმნილებები კიდევ უფრო უცნაურად გამოიყურებიან. ეზეკიელმა ადამიანის ტანის მქონე 4 ფრთოსანი ხილვა, რომელთაგან თითოეულს 4-4 ფრთა ჰქონდა, 2-ით ტანს იფარავდა, 2-ით კი დაფრინავდა და ტრიალებდა. ყველა მათგანს 4 სახე ჰქონდა. პირდაპირ ადამიანის სახით იმზირებოდა, მარჯვნივ ლომის სახით, მარცხნივ ხარის, კეფის ადგილას კი არწივის. ერთმანეთზე გადაჭრილი ფრთებიდან ადამიანის ხელები უჩანდათ, ხოლო ფეხის წერფები ხმოს ჩლიქებით უბოლოვდებოდათ, რომლებიც გაპრიალებული სპილენძივით უელავდათ. სწორედ ერთ-ერთი ქერუბიმი მიუჩინა ღმერთმა მცველად ედემის ბაღს, მას შემდეგ რაც ადამი და ევა იქიდან გააძევა. ქერუბიმების ფრესკებს ქართულ ტაძრებშიც მრავლად ნახავთ და აუცილებლად დააკვირდით მათში გამოსახულ დეტალებს, რომლებზეც აი ახლა გესაუბრეთ. ჩვენ კი განვაგრძოთ და დღეისთვის კიდევ ერთ დასზე გესაუბრებით, რომელიც ალბათ ყველაზე უფრო გამოუგნებელია თავისი ვიზუალით. ოფანიმები, სხვა წყაროებში მათ საყდარნი ან ტახტნი ეწოდებათ. ამ არსების აღწერას კვლავ ეზეკიელი გვთავაზობს. ვუყურებ ცხოველებს და აჰა, თითო ბორბალია მიწაზე ცხოველთა გვერდით, 4-ვე მხარეს. იანგუც გავდნენ შესახედაობით და ნაკეთობით ეს ბორბლები და ერთი სახე ჰქონდა 4-ვეს. ისე იყო ნაკეთები, თითქოს ბორბალი ბორბალში ყოფილიყო ჩასმული და ფერსოები მათი მაღალი და საშინელი იყო. 4-ვე ფერსო ირგვლივ თვალებით იყო სავსე. ცხოველთა მოძრაობისას ბორბლებიც მოძრაობდნენ, მათ გვერდით როცა ცხოველები მიწიდან აიწევდნენ, ბორბლებიც იწევდნენ. საიდკენაც სული გასწევდა, იქით მიდიოდნენ. სული გასწევდა და ბორბლებიც აიწევდნენ მათთან ერთად, რადგან ცოცხალი სული ედგა ბორბლებს. რაც უნდა გასაკვირი იყოს, ამ ქმნილებების ნახვაც შესაძლებელია ტაძრებში, თუ კი ფრესკაზე მაცხოვრის ცეცხლოვან ეტლს მოკრავთ თვალს. დიახ, სწორედ ოფანიმებს დაჰყავთ მაცხოვრის ცეცხლოვანი ეტლი. ასე რომ ყურადღება მიაქციეთ დეტალებს, რადგან ხშირად
სწორედ მათშია ყველაზე საინტერესო მინიშნებები ჩადებული, რომელთა ნაწილის გაშიფრვა დღეს თქვენთან ერთად შევეცადე. ძალიან დიდი მადლობა, ზურა ძალიან საინტერესო იყო. აქამდე წარმოდგენილი მქონდა მხოლოდ ადამიანის სახიანი და ორფრთიანი ანგელოზები და თურმე რამდენი ესენი არიან ყველაზე ახლო, მაგიტომ გვანან ადამიანებს ესენი, რა ადამიანთან ახლოს არიან ეს მთავარ ანგელოზები რაც არის და ანგელოზები, მფარველი ანგელოზები. დანარჩენი არის უფრო და უფრო ზემოთ. დიდი მადლობა. ახლა კი არაფრის. ახლა კი რეკლამა